ახლა იუმორის დრო მოსულა ჩვენ შოუში, ვინაიდან სტუდიაში შემოგზანდება ბატონი დავით როსტომაშვილი. აბზანდი შემოძმაო. სალამი ჩემო დავით, როგორ გიკითხო, როგორ ხარ, მითხარი? მოგესალმები, ჩემო გია და გეტყვი როგორცა ვარ. ესე იგი, თავდაპირველად ღმერთმა შექმნა სამყარო. კი ბატონო, ცოტა დაისვენა და შექმნა კაცი. მერე კიდე ცოტა დაისვენა და შექმნა ქალი. მას მერე არც ღმერთს და აღარც კაცს არ დაუსვენია. ეხლა რატომ მოვყევი ესე? ნუ ხატი აიყო ჩამოსული, ჩემი უფროსი ქალიშვილი მოგეხსენებათ, ამერიკაში ცხოვრობს და ბავშვებთან ერთად, ოთხივე შვილთან ერთად იყო ჩამოსული და წავიდნენ ზღვაზე დასასვენებლად, რა და ნუ ეხლა ოთხ ბავშვს იმდენი ჭირდება, ერთ ჩვეულებრივ მანქანაში არ ეტევა ეს ყველაფერი და არა ჩვეულებრივი მანქანა მყავს, ამერიკული სხვათაშორის პიკაპი, ოროთახიანია. ხო და აქ ჩალაგდნენ მოკლე და მაკა დაჯდა საჭესთან და წავიდნენ. აქედან წყნარათი არა. მაკა შენი მეუღლე. ჩემი მეუღლე, კი ბატონო. ხო და იქედან ეტყობა ლაპარაკ შეყვა და ამას დიდი მოტორი აქვს რა და ვერ მოზომა ეტყობა და მიადგა ამ გას რა და წკაპ მესიჯი მოვიდა. დავხედე პოლიცია დაიწერა კაცო და გამიკვირდა ცოტა არა ვარ ამ მესიჯებს მიჩვეული ამ პოლიცია რო დაეწერა. დავხედე 300 ლარიანი ჯარიმა. ეუ. ვა. ნუ кай ხმა არ ამოვიღე გავჩუმდი. ნუ დავხედე სადაც იყო. სიჩქარის გადაჭარბება იყო რა და სიჩქარის გადაჭარბების ეხედი დაწერა 300 ლარიანი. არ გავიდა 9:30 საათი წკაპ 100 ლარიანი. გავიდა 40 წუთი წკაპ კიდე 100 ლარიანი. გავიდა ერთი 20 წუთი და 50 ლარიანი. ეხა დავთვალე რა ხო წერ სადაჯარიმებს რა და გადავთვალე და უკვე სადღაც ლაგუნა ვერესთან უნდა იყოს რა და გადაურეკე მაკა სადახარმეთი და ისე აგიხდეს ყველაფერი ლაგუნა ვერესთან ვარო. მე ვუთხარი რომ გამოივლი იუსტიციის სახლში შეიარე მეთქი და რა მინდა იუსტიციის სახლში? განქორწინებაზე განცხადება შეიტანე მე. აბა 550 ლარი ეს ისაა. ქუთაისში ერთ ქალბატონი აპარკინგებს მანქანას რა. წაწია წინ და დაარტყა მანქანას. დაწია უკან დაარტყა მეორე მანქანას. უყურებს პატრული და რაი ქალბატონო თქვენ სმენით აპარკინგებთ მანქანას ხო? ორი ხანში შესული მეთევზე საუბრობს რა. ერთეულია გუშინ ოქროს თევზი დავიჭირეო რა. მაგარი დაღლილი იყო და მითხრა თუ გინდა ერთ სურვილს შეგისრულებ. აირჩიო, რომელი გინდა, კარგი მეხსიერება თუ კარგი პოტენციაო? რომელი აირჩიო? არ მახსოვს. თევზზე გამახსენდა. ერთი მეგობარი მყავს ბათუმში, ბიზნესმენია მერაბ ფარტენაძე რა. და დიდი ოთახი აქვს და ამ დიდ ოთახში უდგას დიდი აკვარიუმი. ამ დიდ აკვარიუმში ყავს ერთი დიდი თევზი. ოღონდ იმ თევზს არაკარებს არავის. ეგ ხო ყავს ეხა თანამშრომლად. ახლოს არ უშვებს არავის. წყავს თვითონ უცვლის, ფილტრებს თვითონ უცვლის, დღეში სამჯერ აჭმევს. თვითონ სამსახურში საქმე რო არ ქონდეს თევზის გულისთვის მიდის და ეხა. ნუ გავიგე ეხა თევზი შეიძლება გიყვარდეს, მაგრამ ესე ძალიან სიყვარული და ვკითხე რა ხდება ხომ შვიდობა არ იმეთქია. რატო გიყვარდეს ესე ძალიან და რამფერ არ უნდა მიყვარდეი ჯო? აი ერთი არსება ამ ცხოვრებაში, პირს რო აღებს და ფულს რო არ თხოვს. ეხა ვიყავი დოღზე გურიაში. ხო და ბახმაროში. სხვათაშორის პირველად ვიყავი ძალიან მომეწონა რა და იქ შემხვდარი ჩემი მეგობარი თანამდებობის პირი სახელს დაგვარს არ დავასახელე. და მომიყვა ესეთი ისტორია რომ თანაშენზე მთხოვაო რომ 1-2 საათით გამიშვიო და ხომშვიდობა რა ხდებაო და თვალის ექიმთან ვარ წასასვლელიო და გაუშვიო რა. 2 საათის შემდეგ მოვიდან, მართლა მოვიდა 2 საათის შემდეგ და კითხე რა ხდება, რა გითხრა ექიმაო და ამითრა ექიმაო და ამფერი თვალებით რაფერ მომაგენიცაო. აი ღიღობია. მესამე კლასელ ბავშვს ეკითხება დედა. გაკვეთილები როდის უნდა ისწავლო? კინოს მერე უთხრა. კინოს მერე გვიანიაო. დედა დაიმახსოვრე, სწავლა გვიანი არასდროს არა. ადრე ხო დღიურებს წერდნენ ხოლმე? ეხა დღიურის წერა ცეზარება და ვოის დღიურები არის რა. მარტივად იქვე. ხო, იმიტომ რომ
ეხა ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც ეს დღიურია ჩაწერილი, ხელით ვერ დაწერდი, შანსი არ იყო რა. ესეთი მოქეიფე კაცის ვოის დღიური. ვიღვიძებ დილას მურდალ პახმელიაზე ვარ. ხელები მიკანკალებს დილიდან. პიჟამოს ვიხსნი ღილები წყდებაო. კეის ხელი მოკიდე, ყური მოძრავ. ძალიან მეშინია ტუალეტში შესვლის. მონაკოში რომ ეხა მე ჯერ მინდა ვთქვა პირველ რიგში რომ ჩვენ ბიჭებს მინდა მოვეფეროს უყელას და ყველას მინდა მიულოცო ის რაც ხდება ფეხბურთში. უდიდესი გამარჯობა. საოცრებებია. და აღმასვლა რაც თავარია ეს რომელიც არაფრით არ არის შემთხვევითი მოვლენა უკვე. და ყველაზე მთავარი რა არის ის რომ ამ დროს რომ ერი ერთიანდება რა ყველაზე დიდი მოვლენა არის ეს რა და მონაკოში ფეხბურთი რა აღგზალიათ იცი? არა. შემეკითხები რატო? დატანჯულები არიან ეს საცდავი ფეხბურთელები და არტყვე ბურს და ხან იტალიაში ვარდება და ხან საფრანგეთში. კაი დრო რო იყო, კიევში მივფრინავ რა, მაშინ ომიანობა არ იყო და ხა მოგახსენებათ აზერბაიჯანული ცოტა მესმის რა. ცოტა კი არა გადასარევად. ხო და აი ესეთი ტიპიური აზერბაიჯანელი არის ფაფახით. ზამთრის პერიოდია რა და ხო მესმის ახლა საუბრობენ რა. მიფრინავს კიევში, პირველად ჯდება თვითფრინავში რა და ეშინია. ეს შვილები ახლა აწყნარებენ, ნუ გეშინიაო, ორი ბიჭი აქედან აცილებს და ორი შვილი კიდე იქა ხვდება. საუბრინა რაც გავიგე რა და ახლა როგორ მიდის საუბარი? აი ბაბა, გორხმა, აი ბაბა. გორხმა, გორხმა ნუ გეშინიაო რა. გორხმა რა მაი ბალა, მე შინიაო ეუბნება. გორხმა და მამედერჩინა ქიევდა აეროპორტე გიოდოლა რა. აა გორხმა რა მაი ბაბა. ელჩინა და მამედა იგელოდებიანო კიევის აეროპორტშიო. და უხსნიან რომ აქედანო ნუგეშინიაო გახვალო ესეო, თვითფრინავში შეხვალო, იქედან გამოხვალ, გარეთ გახვალ, დაგხვდებიან და წაგიყვანენო რა და ეს ხო მესმის მე ახლა რა და ნუ უყურებ კაც რომ ეშინია რა და უკან მივდევ რა არ ჩამოვრჩი რომ ვინიცობა რაღაცა იყოს დავაწყნარო რა ხან შესული კაცია. ხო და ისე მოხდა რომ ტრაპი არ მოაყენეს. ჩაგვიყვანეს ქვემოთ ესკალატორი ჩავედი და ავტობუსი მოაყენეს რა და ერთი ავტობუსი გაისო არადის ეს ავტობუსი. მეც არავედი წავიდა. მეორე ავტობუსი მოვიდა და გაისო ეს ავტობუსი ყველა უკვე ვიც უნდა გაფრინდეს ავტობუსშია. ეს არადის. არც მე არავედი ველოდები. ეხო წებიან ადი ავტობუსში ნიფაიდო. უმინა ბილეთ და სამალიოთი ან ავტობუს ნიფაიდო. ჩამოვედი რაც ისოდი აზერბაიჯანული დავხარჯე მე ვთხარი. ამას თვითფრინავთან მივყავ. აპმანებაო. იახი მოგერიო ამ ამ